წარმოგიდგენთ ჩვენს პირველ სტუმარს, სლელოს გენერალური მდივანი ირაკლი კუპრაძე შეაფასებს ჩვენთან ერთად პოლიტიკურ პროცესებს. Გამარჯობა და მადლობა სტუმრებისთვის. მადლობა მოწვევით. Ბატონ ირაკლი, ამ კვირაში უკვე მესამე სოციოლოგიური გამოკითხვის შედეგები გამოქვეყნდა და რეალურად ნახეთ მესამე განსხვავებული მონაცემები. Ამ შემთხვევაში აი რა ის კვლევაზე მინდა ვისაუბროთ, რომლის შედეგებიც ერთ-ერთ მთავარ კითხვაზე მომავალ შაბათს, რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, ვის მიცემდით ხმას, ასე ნაწილდება. Გამოკითხულთა 25% ამბობს, რომ ხმას მისცემს ქართულ ოცნებას, 13% ნაციონალურ მოძრაობას, 4% გახარიას პარტიას, 3% სტრატეგია აღმაშენებელს და Iago Huchias Girch, მხოლოდ 2% აქვს თქვენს პარტია ლელოს, ისე როგორც 2-2% მოდის ზურა ჯაფარიძის გირჩზე, დროაზე, ლეიბორისტულ პარტიაზე, ალეკო ელისაშვილის მოქალაქეებზე, ანადოლიძის პარტიაზე, 1-1% ნაწილდება ხალხის ძალაზე, პატრიოტთა ალიანზე, ალტიმფოზე, ბოკერიას ევროპულ საქართველოზე და კატეგორიაზე სხვა პარტიები. ხა აი რა ის კვლევა არ ჩატარებულა არც ოპოზიციურ პროოპოზიციური და არც პროსახელისუფლებო ტელეკომპანიის და კვეთით, ხო, ეს არის დამოუკიდებლად, თქვენ როგორ თავად ამბობენ, ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს მეშვეობით და მხარდაჭერით ჩატარებული, შესაბამისად უნდა ვივარაუდოთ თუ არა, რომ რეალურ განწყობებთან ყველაზე ახლოს მდგომი სწორედ ეს მონაცემები შეიძლება იყოს და სწორედ ამიტომ რასაპირებთ იქიდან გამომდინარე, რომ არც ისე კარგად გამოიყურება და არც ისე კარგად არის ოპოზიციის საქმე. მიესალმები მაყურებელს. Კვლევები, აი უცნაური ამბავია ზოგადად, ძალიან გულწრფელად რომ ვისაუბროთ. Ერთი კვირის განმავლობაში ქვეყნდება სამი კვლევა, რომელიც ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებულია. Როცა შედეგები ერთმანეთს 100-150%-ით სცილდება, ეს არის რადიკალური განსხვავება. Რა განაპირობებს ამ რადიკალურ განსხვავებას? Რადიკალურ განსხვავებას განაპირობებს მეთოდოლოგია, რამ პრინციპით ხდება ჩატარება კვლევის და ვინ არის საერთოდ ველის კანტარი. აირაი, როგორც ავტორიტეტული ორგანიზაცია, გასაგებია ვენდობით, როგორც საერთაშორისო ავტორიტეტის პასუხისმგებლობის მქონე გუნდს, მაგრამ ვინ არის საქართველოში მისი ველის ჩამტარებელი, მე ნამდვილად არ ვიცი. ამით არ ვთესა უდობლობას, ისა ჩემთვის ძალიან ნათლად არის ცხადი და ლელოსთვის, რომ ოპოზიციას რებრენდინგი სჭირდება, ლელო ამ რებრენდინგს აკეთებს, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ლელო 4 წლის პარტიაა მხოლოდ და პირველივე რამდენიმე თვეში შეუძლებელი საპარლამენტო მანდატების არება, შემდეგ შეუძლებელი თითქმის მთელ საქართველოში საკრებულოების დეპუტაციის შექმნა და ჩვენ დეპუტატები როგორც რეგიონებში, ასევე თბილისში საქართველოს პარლამენტში იბრძვიან მოსახლეობის ინტერესების გასატარებლად და ბოლო თითქმის 9 წლის განმავლობაში ყველა კვლევა მეტნაკლებად ლელოს ზრდას მიუთითებს პირველ ან მეორე არჩევანში როგორც მინიმუმ. Მეორე არჩევანთან დაკავშირებით 4% აქვს ლელოს, დამატებითი 4%, რომელიც ასევე მის პერსპექტივაზე მიუთითებს, რომ ლელოს აქვს ზრდის პოტენციალი. პირველი და მეორე არჩევანი ძირითადი მაჩვენებლები არის პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებით. ეს არის ის მოლოდინი, რაც შეიძლება გქონდეს, თუმცა კვლევების მიღმა ამ კვლევამ ყველაზე მნიშვნელოვანად აჩვენა ის, რომ უპირატესად საქართველოს მოსახლეობა სვამს უმუშევრობის, სიღარიბის, ინფლაციის, ემიგრაციის, რუსების შემოდინების საკითხი. ბატონო, ასეთ პრობლემებსაც გამოკვეთს, თუმცა ახლა მაინც პოლიტიკურ რეიტინგებზე და ამ თვალსაზრისით მოსახლეობის განწყობაზე მინდა ვისაუბროთ, აი მუდმივად იმის ძახილით, რომ უნდობლობას უცხადებთ, როგორც ვთქვათ, ტელევიზიების დაკვეთით ისე დამოუკიდებლად ჩატარებულ კვლევებს, ხომ არ აგებს მთლიანად ოპოზიციური სპექტრი და რატომ ხართ ოპოზიციური ძალები დარწმუნებული, რომ რეალურ სურათს აჩვენებს, თქვათ, მხოლოდ იმ კვლევის შედეგები, რომლებიც უშუალოდ პარტიების დაკვეთით ტარდება და რომლის შესახებაც საჯაროდ საზოგადოებისთვის არ ხდება ცნობილი? Მე არ ფიქრობ, რომ უნდობლობა უნდა გამოუცხადოთ რომელიმე კვლევას. არა, ეს კვლევები ტარდება, მას ყავს შესაბამისი ინტერესთა ჯგუფები. კვლევები ყველა შემთხვევაში არის საინტერესო, თუნდაც იმისთვის, რომ მოაცოცხლოს პოლიტიკური პროცესი და ამ ტიპის განხილვებში შეიყვანოს, მაგრამ იმ ქვეყანაში, სადაც საჯარო მოხელეს ატერორებენ და ეშინია საკუთარი აზრი გამოთქვას. პოლიციელს, ძალოვანი უწყების წარმომადგენელს, საბავშვო ბაღის პედაგოგს, სკოლის მასწავლებელს, სოციალურად დაუცველს ამ ქვეყანაში ეშინია თავისუფლად გამოთქვას თავისი ოპოზიციური აზრი. რა გარანტია არსებობს იმისა?
და ეს რაოდენობა, ეს რამდენიმე, აი 5-6 სფერო ჩამოთვალე. საქართველოს ნახევარზე მეც მოიცავს ლამის. Საქართველოს ნახევარზე მეც მოიცავს. Რა გარანტია არსებობს იმისა, რომ კვლევა, რომელიც ამ კვლევას, რომელიც უჯდება წინ მოქალაქეს, ის თავისუფლად ლაპარაკობს საკუთარ პოლიტიკურ პრეფერენციებზე. Მე ამის არ მჯერა. Იმიტომ რომ ადამიანებს ქუჩაში მოსალმება ეშინიათ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მოწოხარ, შეიძლება ხმასაც. Ხოლოდ ეს შეიძლება იყოს მიზეზი. მეორე მხრივ ხომ არ შეიძლება იყოს მიზეზი ის, რომ ქართველ ამომრჩეველს ოპოზიციურ ძალებში რაღაც კონკრეტული ერთი ან ბევრი რამ არ მოსწონს. Ეხლა აი რა ის კვლევის შედეგებს თუ ჩავხედავთ, 25%-ამდეა დაცემული ქართული ოცნების მხარდაჭერის მაჩვენებელი, ისე როგორც ვთქვათ, გამოკითხულთა უმეტესობა 94% მიჩნევს, ზოგადად ქვეყანა მიდის არასწორი მიმართულებით, მაგრამ ასევე დაცემულია ოპოზიციური პარტიებისადმი დადებითად განწყობის მაჩვენებელიც. ხო, შესაბამისად, როგორ ფიქრობთ, რა მიიყვანა ოპოზიციური სპექტრი აი ამ მდგომარეობამდე და რა შეიძლება არ მოსწონდეთ ქართველ ამომრჩევლებს ოპოზიციურ ძალებში? ზოგადად საქართველოს ამომრჩევლებში არის პოლიტიკური იმედგაცრუება. პოლიტიკით იმედგაცრუება საერთოდ ჩვენს მოსახლეობაში არის პოლიტიკით იმედგაცრუება, მაშინ როცა ქართული ოცნება დგამს ანტისახელმწიფოებრივ და ანტიეროვნულ ნაბიჯებს, საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი გადავარდნილია ნიჰილიზმში და მათ აქვთ განცდა, რომ არაფერი არ შეიცვლება. ამაზე სისტემატურად გამიზნულად მუშაობს ქართული ოცნების პროპაგანდა. არაფერი არ შეიცვლება, აგრე იაფი ბილეთები და წადით ევროპაში. იქ იმუშავეთ, იქ გაიქეთ, იქ ცხოვრეთ, რაც რასაც ბიძინა ივანიშვილი დაპირდა საქართველოს მოსახლეობას და რეალურად უსრულებს. ერთადერთი გამოსავალი არის, რომ ეს ნიჰილიზმი დაიძლიოს. ოპოზიციური პარტიებს აქვთ თავიანთი პრობლემები, ლელოს აქვს თავისი პრობლემა, რომელიც ერთგვარად გამოიხატა იმაში, რომ რაც იყო ჩვენი პოზიტივი, რომ ახლები ვიყავით, ამ სიახლემ შექმნა თუნდაც ეკლექტურობა პარტიის შიგნით. ამის მიღმა იყო მნიშვნელოვანი გადამწყვეტი მომენტები, როცა ლელოს მოუწია რაღაც ოპოზიციური ერთობების შექმნა და ამ ყველაფრის დაფიქსირება. ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ლელო ოდნავ დაზიარდა, უწრფელები უნდა ვიყოთ ამომრჩეველთან და ამის თქმა არ არის პრობლემური. მაგრამ უნდა ვთქვათ, ჩემთვის მაგალითად მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ პრობლემების მიღმა, რომელზეც ღიად ვლაპარაკობთ, არ გვერიდება პირიქით, ეს არის ჩვენი მთავარი ღირებულება, რომ უწრფელი ვართ. 4 წლის განმავლობაში ლელომ შეძლო, რომ პარლამენტში ასახულიყო, საქართველოს საკრებულოებში ასახულიყო, განსაკუთრებული საკანონმდებლო წვლილი შეეტანა საგარეო ვექტორზე და საგარეულოზე. უმნიშვნელოვანესი აქტორები ვართ საქართველოდან და ეს ნათლად ჩანს, თუნდაც ბოლო ორი კვირის განმავლობაში ჩვენ ლიდერების ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებში და ბრიუსელში. მათ შორის უნდა ვთქვათ ის, რომ შიდა პოლიტიკურ როლზე რამდენი პროცენტიც არ უნდა დაწეროს აირაიმ თუ NDI თუ ედისონმა თუ გორბმა და ასე შემდეგ. მათ სახელი ლეგიონია მართლა უკვე და რა ხდება საერთოდ ამ ველზე ვერ გავიგე. ჩვენ ვართ გადამწყვეტი ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ძალა. ძალიან დაბალი საარჩევნო ბარიერის პირობებში ჩატარდა, ახლა უკვე კეთდება განცხადებები, რომ ეს არჩევნები ჩაივლის 5%-იანი საარჩევნო ბარიერის პირობებში. შესაბამისად ესეც ალბათ ცვლის ძალიან ბევრ ამას. თუ აი რა ის კვლევას დაუჯერებთ, ვერც გახარიას პარტია და ვერც პარტია ლელო პარლამენტში ვერ შედის. ამ კუთხით სხვათა შორის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მონაცემები ემთხვევა იმედის დაკვეთით გორბის მიერ ჩატარებულ კვლევასაც, სადაც ყველა სხვა პარტიას ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის გარდა აქვს 4%-იან 4%-ზე ნაკლები. ნიშნავს თუ არა ლელოს 2%, რაც დაგიწერათ აი რაიმ, ისე როგორც გახარიას პარტიის 4% იმას, რომ აი თქვენი მოქმედების პოლიტიკურ სტრატეგიაში სასწრაფოდ რაღაც არის შესაძლებელი და მაშინ რა შეიძლება იყოს ეს რაღაც, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები უკვე ტარდება 5%-იანი საარჩევნო ბარიერის პირობებში. არა, ლელოსთან მიმართებით ვერ დაგეთანხმებით. ლელოს ამ ეტაპისთვის რაიმე განსაკუთრებული არაფერი არ აქვს გასაკეთებელი. ლელოს აქვს გასაკეთებელი ის, რასაც აქამდე აკეთებდა, საკუთარი პოლიტიკური ორგანიზმის, პოლიტიკური იდეების გაძლიერება, სტრუქტურის მშენებლობა, საინტერესო ადამიანების შემოკრება, რა პროცესიც გრძელდება და ეს არ იქნება სიახლე, ხვალ აი გამკვლევის შემდეგ დავიწყოთ, არა, ესე არ ხდება, ეს უკვე დაწყებული პროცესია. ჩვენ მუშაობთ ჩვენ საარჩევნო პროგრამის მარშალის გეგმის განახლებაზე,
მუშაობთ მათ შორის საარჩევნო სტრატეგიაზე, საარჩევნო ადმინისტრაციის შექმნაზე პარტიის შიგნით, რომელიც იქნება გარანტია, რომ 6000 ადამიანი თავის საარჩევნო უბნებზე, საოლქო კომისიებში დაიცავს თქვენი როგორც რიგითი ამომრჩევლის ხმას. Ei, am procesele pe mușoap, să garantăm că italienii activele bida, că ei xmas situas usmene în Washington sau în Bruxelles și ai amas va câte pete, este la gavag de la tu brad meti zălis xmevit, meti curat grebit, de unde a avut fișa trat cam da is xebi de metode bii romelit miguat sudeni nepsi xmas imediat mi-a romelit cartul de propagandă cu antliarian da. Მიმაგრებულები მაგრებ არიან პროპაგანდისტულ მედია საშუალებას. Აი თქვენ თქვით რომ ოპოზიციურმა ერთობამ, რომელშიც ასევე იყო ჩართული ლელო, თქვენი პარტია გარკვეულწილად პოლიტიკური თვალსაზრისით დააზიანა. Არა და მე მინდოდა თქვენთვის მეკითხა იმ სწორედ ბოლო კვირის განმავლობაში გამოქვეყნებულმა სოციალურმა კვლევებმა და ასეთი იყო სამი, ხო? მიიყვანა თუ არან, მიყავს თუ არა ლელო, სწორედ იმ პოზიციამდე რომ არა ცალკე და კენტად ბრძოლა საჭირო, არამედ საჭიროა პოლიტიკური გამსხვილება. Და მინდოდა მეკითხა, ხომ არ მსჯელობთ და ფიქრობთ უკვე ამ საკითხზე? Გამსხვილება გაერთიანების თემაზეც იქნებ უპასუხოთ კითხვას და უთხრათ საზოგადოებას რა ხდება ამ თვალსაზრისით. Არ მსჯელობთ, არანაირ დასკვნა არ გამოგვიტანია აქედან, მარტივი მიზეზის გამო. Lelos უკვე აქვს 5%, მაგრამ 5% და ბარიერი არ არის ჩვენი მიზანი. Ჩვენი მიზანი არის, რომ ერთი ხელისუფლება შეიცვალოს და ამაში ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი, გადამწყვეტი წვლილი ჰქონდეს ლელოს. Არჩევნებამდე დარჩენილია ერთი წელი, რაიმე ტიპის ერთობებზე ფიქრიც კი, არა თუ გადაწყვეტილება, ანუ კომუნიკაცია, ანუ რაიმე ტიპის მოლაპარაკება, ანუ გადაწყვეტილება ფიქრიც კი ნაადრევია. Ჩვენ ვითარამშობლებთ ნებისმიერ იმ ევროპულ პოლიტიკურ აქტორთან და გუნდთან, იმ მოქალაქესთან, რომელიც გამოხატავს ჩვენს საერთო სურვილებს. Ნაკალბევი გაერთიანებები, ნაკალბევი გადაჯგუფებები არ არის ეფექტური და ამ სიყალბეს პირველ რიგში გრძნობს ამომრჩევლები. Ამიტომ ეს შეცდომა არ უნდა დაუშვას არც ლელომ და არც ხა ოპოზიციურმა პარტიამ. Არა და იმ ექსპერტების ნაწილი უკვე ალაპარაკდა იმაზე, რომ აი საინტერესო იქნებოდა საზოგადოებისთვის, ამომრჩევლებისთვის, მაგალითად ლელოს და გიორგი გახარიას პარტიების პოლიტიკური კომბინაციის და გაერთიანების ნახვა, თუნდაც იმ თვალსაზრისით, ეს სრული ძალა ამ შემთხვევაში ხმებს ერთმანეთს აღარ წაართვევდა. თქვენი აზრით რა, როგორ შეიძლება, თუ კი თქვათ თეორიულად ამ შესაძლებლობას დაუშვებთ, როგორ შეიძლება ეს შერწყმა პოლიტიკური, ესე ვთქვათ, დუეტი მიიღოს როგორც თქვენმა, ისე გახარიას პარტიის საქართველოსთვის მხარდამჭერებმა და მართლაც გაქვთ თუ არა ამ ორ ძალას უფრო მეტი საერთო ვიდრე გამყოფი და მეორე მხრივ მართლაც ართმევთ თუ არა ერთმანეთს ხმებს აი ესე ცალ-ცალკე პოზიციონირებით? Მე გამკვირვებია იმ ექსპერტების, რომლებიც ამაზრ საერთოდ წარმოაჩენენ, როცა ხარ საქართველოში პოლიტიკური ექსპერტი და მინიმალურად მაინც და სახელობითაც დავასახელებ, ხო, გია ხუხაშვილი და თინა ხიდაშვილი, ორი რომელიც მახსენდება. Როცა ხარ საქართველოში პოლიტიკური ექსპერტი, ელემენტარულად ადევნებ თვალს ტელევიზიას, პოლიტიკურ მოვლენებს. უახლოესი პოლიტიკური წლების ისტორია და პერიპეტიები იცი. Რანაირად შეიძლება გონებაში მოგივიდეს ის აზრი, რომ გიორგი გახარია და ლელო შეიძლება გაერთიანდნენ? ერთი არგუმენტი ამ ტიპის უმძიმესი პოლიტიკური შეკითხების ფონზე, რა ერთი მიზეზი რა შეიძლება არსებობდეს? Არ არსებობს ეს მიზეზი და არასერიოზულია მათი მხრიდან საუბარი იმაზე, რომ გიორგი გახარია და ლელო უნდა გაერთიანდნენ, ან რაიმე ტიპის პოზიტივი შეიძლება ამან მოიტანოს. Ეს იქნება ნაკალბევი ერთობა, ნაკალბევი რაიმე ტიპის კომუნიკაციის არსებობაც კი ამ შემთხვევაში. Თუ არ იქნება გაცემული იმ შეკითხვებზე პასუხები, რაც ჩვენ არაერთხელ დაგვისმავს ანაკლიაზე, ოცივნისზე, პანკის ხეობაზე, იაკერზაიაზე და ასე შემდეგ. მე გადავიზილო რაღაცა სკლად სახეზე და შუბზე, რომ აღარ შუბლის ძარღვი აღარ მიცემდეს და აღარ მაქვს გახარიას გამორიცხავთ სხვა პარტიებთან გამსხვილებას, რაც შეეხება ამ შესაძლებლობას? საერთოდ არ განვიცდით ახლა არანაირ გამსხვილებას და ჩვენი მიზანი არ არის მხოლოდ 5%-იანი ბარიერის გადალახვა და ვიღაცებთან
ნაკალდები დაცხვილება. Ჩვენი მიზანია საქართველოს მოსახლეობის ინტერესების ასახვა. Დარწმუნებული ვარ, რომ თუ მოსახლეობა დაინახავს, რომ პოლიტიკურ ველზე გამოჩნდა პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც ცდილობს მათი ინტერესების ასახვას, ილაპარაკოს უმუშევრობაზე, სიღარიბეზე, ოღონდ კომპეტენტურად, მარტო ილაპარაკოს კი არა, ამის მოგვარების კომპეტენცია გაგვაჩნია, შესაძლებლობა გაგვაჩნია, გამოცდილება გაგვაჩნია, უნარი გაგვაჩნია. სამართლებრივად ვლაპარაკობთ, ანანაცვლებში შეუძლია ამ ქვეყანაში რომ დაიცვას ადამიანთა უფლებები და ამ ყველაფრის გარანტია იყოს. დავით უსუფაშვილს შეუძლია რომ სახელმწიფო უწყებრივი ბალანსები შექმნას. თავისი ამ პასუხისმგებლობით რაც გარჩია, მამუკა ხაზარაძეს, ბადრი ჯაფარიძეს შეუძლიათ ეკონომიკა შექმნან ამ ქვეყანაში, საერთაშორისო ინვესტორები შემოიყვანონ, ავტორიტეტი შეძინონ ამ პროცესს. Მე მინდა რომ შრომით უფლებებზე ვიზრუნო ამ ქვეყანაში, განათლების უფლებებზე უნდა ფიქრია ჩიხრაძეს, იმუშაოს და მუშაობს და კომპეტენცია გააჩნია. გრიგოლ გეგელია ერთ-ერთი საუკეთესოა საგარეო ველზე ახალგაზრდა ადამიანი, რომელსაც პატივს სცემს საქართველოში არსებული ყველა დიპლომატიური წარმომადგენლობა და საქართველოს მიღმა გეგმავს უმნიშვნელოვანეს საერთაშორისო ვიზიტებს. Მხოლოდ ამერიკაში ჩვენს ლიდერებს გრიგოლ გეგელიას და მამუკა ხაზარაძეს ჰქონდათ სენატში, კონგრესში, პრეზიდენტის ოფისში ამ სამ თავარ სახელისუფლებო ღერძში უმნიშვნელოვანეს ყველაზე მაღალი რანგის შეხვედრებს და სიტყვების მიღმა დგას ბატონ ირაკლი, დგას თუ არა კონკრეტული პროგრამები, ესაც ხო გეგმები, პროგრამები, ეს მაინტერესებს და რატომ? აი იგივე აირაის კვლევის თანახმად გამოკითხულთა 40% არავითარ შემთხვევაში არ მისცემდა ხმას ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, 29% კი იგივეს ამბობს ქართულ ოცნებასთან მიმართებაში. ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ აი ეს ადამიანები პოტენციურად არიან ლელოს იგივე გახარიას პარტიის თუ სხვა ოპოზიციური ძალების მხარდამჭერების. შესაბამისად ჩნდება კითხვა: რითი ხართ აი ეს ოპოზიციური, სხვა ოპოზიციური ძალები, ვისაც შეიძლება პოტენციურად ამ მრჩეველმა ხმა მისცეს, გამორჩეული, განსაკუთრებული და სხვებზე უკეთესი? აი რატომ უნდა ავირჩიოთ ლელო? რა იმალება იმ სიტყვების უკან, რაც თქვენ უკვე, რაზეც უკვე ისაუბრეთ? ამ ყველაფრის მიღმა მიზეზი რატომ უნდა ავირჩიო ლელო, ჩემი აზრით ძალიან მარტივია. მარტივია იმ ხრივ, რომ ლელო არ ყოფილა ხელისუფლებაში, მას ყავს ბევრი ახალი სახე, რომელსაც პარტიულ პოლიტიკამდე აქვს ბევრი რამ დამტკიცებული და საკუთარი საქმიანობა, საკუთარი ისტორია, სახელი, გვარი, თავად აქვს შექმნილი განსხვავებით რიგი მაგალითად სახეებისგან ქართულ ოცნებაში, სადაც ადამიანები არსაიდან ჩდებიან. Ჩვენ რიგი ბრძოლა გვაქვს, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების წინააღმდეგ და შემდეგ ქართული ოცნების ხელისუფლების წინააღმდეგ, როცა მათ ისევ იგივე პროკურატურა, ისევ იგივე სასამართლო შეინარჩუნეს. როცა ჩვენ საუბრობთ პრობლემებზე, ამ პრობლემებს რეალურ გადაჭრის გზა ვიცით, როგორ უნდა გავაკეთოთ და გამოცდილებაც გვაქვს რიგ შემთხვევებში. ის გეგმა, საარჩევნო პროგრამას, რასაც ვეძახით, ჩვენ ხო მარშალის გეგმა, რომელიც ასე სახელად ჩაგვებეჭდა გონებაში, მეგაპროექტები, მაგალითად, აი რამდენიმე საკითხს ვიტყვი. მე ერთი სული მაქვს, მაგალითად, რომ მექნება შესაძლებლობა, ვისაუბრო, რომ ამ ქვეყანაში უნდა იყოს და ლელოს შეუძლია პენსია გახადოს 1000 ლარი და როგორ შეიძლება ეს გაკეთდეს. ვიღაცა გამოიხედავს და იტყვის, რომ დღეს ქართული ოცნების პირობებში არის 300 ლარი. Როგორ შეიძლება ის რანჟირებულია კიდევ, ხო? Როგორ შეიძლება 1000 ლარი გახდეს პენსია? Მე ვიცი როგორ გახდეს და შემიძლია ციფრები დავამკვიდრო, რომ შესაძლებელია ეს ყველა. ჩვენი ბიუჯეტის პირობებში. მეორე, მეგაპროექტები, რომლებიც გაჩერებული ამ ქვეყანაში, ხო, ამაში მხოლოდ ანაკლია სარგულის ხო. სხვა ტიპის მეგაპროექტები, რომლებიც შეიძლება სიცოცხლე ჩანერგოს მკვდარ რეგიონებში. რეგიონებში, რომლებიც მოკლეს, დაცლილია საერთოდ ქუთაისი უმძიმეს მდგომარეობაშია, ქალაქის ნიშანს კარგავს სამწუხაროდ ქუთაისი. იმ პოლიტიკის პირობებში, რაც თავის დროს ხმათაშორისო ნაციონალურ მოძრაობამ დაიწყო, შემდეგ პარლამენტით სცადა ამის პარლამენტის გადატანით შემსუბუქება და ქართულმა ოცნებამ გააგრძელა და პარლამენტის დააკარგვინა ქუთაისელებს. ეს ერთი. მეორე, ახალგაზრდების დასაქმების, ანაზღაურებადი სტაჟირების საკითხები, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური გადაწყვეტილებები, რის გაკეთებასაც აუცილებლად ვაპირებთ, ეს არის რუსული ექსპანსიის შეჩერება ამ ქვეყანაში. როცა 100,000 რუსი შემოდის ამ ქვეყანაში, 100,000 ქართველი გადის, 26,000 რუსული ბიზნესი გაიხსნა ამ ქვეყანაში, სამუშაო ადგილები, რომლებიც საქართველოს მოქალაქეებს არ ყოფნით, მიაქვთ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს,
ისე რომ სამუშაო ნებართვები არა აქვს. ეს გამოკითხვის შედეგებიც აჩვენებს, რომ გამოკითხულთა უმეტესობა მთავარ საფრთხეთ ასახელებს სწორედ რუსეთს, ისე როგორც რესპონდენტთა დიდი ნაწილი, საკმაოდ კი არა მაღალი რიცხვია, 73% მხარს არ უჭერს რუსეთის მოქალაქეებისთვის საქართველოში უვიზოდ შემოსვლის, ბიზნესის რეგისტრაციის და ქონების შეძენის. როგორ შეიძლება? აი როგორ შეიძლება დაუჭირო მხარი 26000 რუსული ბიზნესის გახსნას ამ ქვეყანაში, რომელიც ავტომატურად ხდება კონკურენტი ქართული ბიზნესის. კონკურენცია ზოგადად კარგი, მაგრამ ეს ფული სად მიდის, არავინ არ ვიცით. Ჩვენ ვიცით რა არის რუსული რბილი ძალა და რუსული გავლენა და შემდეგ პუტინის გადაწყვეტილებები საკუთარ მოქალაქეებთან დაკავშირებით. სავიზო რეჟიმი, რომელიც იყო ლელოს ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნა, სავიზო რეჟიმის არ მიღება არის ეროვნული ღალატის ტოლფასია ჩემთვის ამ ქვეყანაში. Თანაფარდობა იცვლება. Დღეს ქვეყანაში არსებული რუსების რაოდენობა დაახლოებით უტოლდება საქართველოს მოსახლეობის 7%. 7%. წარმოგვიდგენია 7%. ერთ წელიწადში ალბათ შეიტანენ განაცხადს მოქალაქეობაზე. ანუ ამის მოლოდინი, რომ ხელისუფლება ამ ყველაფერს წინ აღუდგება ვინმეს აქვს, მე არ მაქვს. Ქართული ოცნების პირობებში, რომელიც რუსეთს ინტერესებს, ემსახურება. Ეს რეალური შეიძლება გახდეს. ბატონ ირაკლი, რამდენიმე წუთი დაგვრჩა და მინდა რომ ეს რამდენიმე წუთი დავუთოთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან თემას, რომელიც სტატუსის მიღების პროცესს უკავშირდება. ნოემბრის შუა რიცხვებია, ზუსტად ერთ თვეში უნდა მოვისმინოთ ევროპული საბჭოს გაწყვეტილება სტატუსის მინიჭების საკითხზე. მოცემული გვაქვს 9 დავალება, თუმცა ამ ორი კვირის განმავლობაში, რაც ევროკომისიის რეკომენდაცია გაიცა, დადებითი რეკომენდაცია, ზურასაც კი ვერ ხედავთ, არათუ თქვათ კონკრეტულ ნაბიჯებს, რომ ეს დავალებები შესრულდეს. ერთადერთი გიორგი გახარიას პარტია უნდა ვახსენო ისევ და მათ გამოთქვეს სურვილი, რომ შეიქმნა სამუშაო ჯგუფები და ჩაერთონ ამ სამუშაო ჯგუფების მუშაობაში. შესაბამისად, იგივე საკითხზე გვითხარით, რა იქნება ლელოს პოზიცია, იქნებით თუ არა თქვენც ასევე წარმოდგენილი აი სამუშაო პროცესში. ჩვენ განსაკუთრებულად ვართ წარმოდგენილი საპარლამენტო საქმიანობაში, რომელიც ეხება ევროინტეგრაციას და იმ რეკომენდაციებს, რომლებსაც გვიწესებენ ჩვენ მეგობრები. ამ რეკომენდაციას შესრულებას ვთხოვენ და ისევ საკუთარი თავისთვის, ჩვენთვის, თორემ მათთვის კი არა, მათ არაფერში არ ჭირდებათ საქართველოში აპრიორი სასამართლო სისტემა დამოუკიდებელი. არა, ჩვენ ჭირდება ქართულ ხალხს დამოუკიდებელი სასამართლო, პროკურატურა, ჯანდაცვა, ძლიერი და ასე შემდეგ. Გარდა იმ 9 ძირითად მოთხოვნის არის 100-ზე მეტი ტექნიკური რეკომენდაცია, რომელიც საკუთარ თავში ძალიან მნიშვნელოვან სამართლებრივ ცვლილებებს გულისხმობს და პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. ამ ყველაფერზე მთელი ძალაუფლება ხელში უჭირავს ქართულ ოცნებას. მთელი ძალაუფლება. აქ ოპოზიციამ პასუხისმგებლობის აღება უნდა შეძლოს იმ მხრივ, რომ უბრალოდ იმუშაოს, მაგრამ შესრულებაზე პასუხისმგებლობას ვერ აიღებს. სამუშაო პროცესში. სამუშაო პროცესში ვიქნებით, ვიყავით, სადაც გაიჟღერებს ოდნავ მაინც თუნდაც დაბალ ტონში ევროინტეგრაციის საკითხი საქართველოსთან მიმართებით. ჩვენ ვართ ყველგან. აი სამუშაო პროცესი იქნება, საპარლამენტო საქმიანობა იქნება, შეხვედრები ეუთოოდირთან, ვენეციის კომისიასთან არის ამ ახლა აი ამჟამად სანამ ჩვენ აქვს ხედავთ პარლამენტ შეხვედრა, ვესწრებით ყველგან ვართ წარმოდგენილი და ვიბრძვით. აი სამუშაო ჯგუფები, სამუშაო პროცესი უშუალოდ საკანონმდებლო ორგანოში, სამუშაო ჯგუფების სახით ხელისუფლების და ოპოზიციისგან დაკომპლექტებული სამუშაო ჯგუფების სახით რამდენად შეიძლება იყოს. ახლა აი რა კვლევის თანახმად, რესპონდენტთა 51% თვლის, რომ ქვეყნის პოლიტიკა იხრება პოლარიზაციისგან. ახლა თავად ხელისუფლებაშიც კეთდება განცხადებები, რომ აი ამ 9 რეკომენდაციის შესასრულებლად ოპოზიციასთან თანამშრომლობა მათ წარმოუდგენლად ეჩვენებათ და ამ კუთხით აი კახა კალანძის განცხადება მაქვს ხედულობაში, რომელიც ქართული ოცნების გენერალური მდივანია. შესაბამისად, ეს მდგომარეობა როგორ შეიძლება შეფასდეს პარტნიორების მხრიდან და ხომ არ შეიძლება ამ პოზიციამ, დამოკიდებულებამ, რაც ისმის ამ შემთხვევაში სახელმწიფო ძალის მხრიდან უარყოფითი გავლენა მოახდინოს კანდიდატის სტატუსის და ზოგადად ევროპულ სტრუქტურებთან დაახლოების პროცესზე, იმიტომ რომ აი მაგალითად გერმანიის ელჩი, რომელიც ინტერპრეს ნიუსმა ჩაწერა რამდენიმე დღის წინ, პირდაპირ ამბობს, რომ ახალი წევრის მიღებით ევროკავშირს არ სურს მიიღოს ახალი პრობლემები. ზოგადად პროცესი, რომელიც უნდა მიმდინარეობდეს ახლა, ქართული ოცნება ვალდებულია ეს პროცესი დაძრას. წინამდგომ შემთხვევაში ის არღვევს კონსტიტუციას და საქართველოს მოსახლეობის 90%-ის ნებას. ამის გაკეთების მოლოდინი მათი მხრიდან კუთხეობ გეუბნებით არ გვაქვს. თუმცა, როგორც
Ახლა ხანს მე ვფიქრობ რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები მიიღებენ გეოპოლიტიკურად მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, რაც არის საქართველოს შენარჩუნება და საქართველოს მოსახლეობის ერთგვარი გამხნევება, რომ ისინი არ დარჩნენ მარტო პრორუსულ ხელისუფლებთან. შესაბამისად, მე ჩემი მოლოდინი არის საკმაოდ პოზიტიური დეკემბერთან დაკავშირებით. მე მგონია, რომ საბოლოოდ კენჭისყრა და დასკვნა იქნება პოზიტიური გადაწყვეტილებით დასრულებული ქართულ ოცნებას. ანუ მოლოდინი არ აქვს, მათი მთავარი მიზანია კი პოლარიზება. ამ ქვეყანაში ქართული ოცნების მიზანია პოლარიზება. ამას ძალიან კარგად ირგებს მათ შორის სხვა პარტია, რომელსაც ამ პოლარიზების ნაწილად ხდის ქართული ოცნება. ეს ორ პარტიული ჭიდილი არის პრობლემა ამ ქვეყნისთვის და ამაზე არაერთგზის, არაერთხელ უთქვამთ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, რომ ეს არის საქართველოს მოსახლეობაზე ტერორი, ფსიქოლოგიური ტერორი მოდი. ამ დეპოლარიზაციას რაც შეეხება, ისევ გერმანიის ელჩი უნდა ვახსენო, რომელმაც კიდევ ერთხელ გამეფო რამდენიმე დღის წინ ინტერპრესნიუს მისცა ინტერვიუ. ყველაფრის ქვაკუთხედი არის დეპოლარიზაცია, პირველი ნაბიჯია მეორე მხარის ლეგიტიმურად მიღება, თუ პოლიტიკური დისკურსი ამოიწურება იმის თქმით, რომ არ ხარ ლეგიტიმური, უნდა გაქრე, რადგან კონსტრუქციული დისკუსია შეუძლებელი ხდება, ესეც პეტერ ფიშერის ერთ-ერთი მესიჯია. რამდენად უნდა ვიფიქროთ, რომ გერმანელი დიპლომატი სულაც არ გულისხმობს მხოლოდ ხელისუფლებას, მისი მიმართვის ადრესატი არ არის ამ შემთხვევაში მხოლოდ ხელისუფლება და ეს ადრესატი არის მათ შორის ოპოზიციური სპექტრიც. როცა პოლარიზებაზე ოპოზიციურ სპექტრს მე ამ სიტყვას ამ შემთხვევაში არ გამოვიყენებდი, საუბარია ორ პარტიაზე, რომელიც ორ პოლუს წარმოადგენს. შესაბამისად, როცა პოლარიზების პრობლემა დღის ეს რიგში დგას, ამ პოლარიზებას ქმნის ორივე, თუ რა თქმა უნდა, არიღებს საკუთარ თავზე, თუმცა უნდა ვთქვა ასევე გულწრფელად, პოლარიზების დასრულების გასაღები ასევე დევს მოსახლეობაში. მოსახლეობამ და აღიაროს, რომ ორი ზვიგენის გარდა არსებობენ სხვა აქტორები, პოლიტიკური აქტორები, რომელთაც აქვთ შესაძლებლობა, რომ მათი ინტერესები გამოხატონ კარგად. დააკვირდნენ ამ სხვა ტიპის, აბსაუბროთ მხოლოდ ლელოზე, სხვა ტიპის პროდასავლო ეროვნულ პარტიებს და შეაჩერონ არჩევნები. გასაღები მათ შორის პოლარიზებით დასრულდა, ჩემი აზრით მოსახლეობაში ცდებს. მადლობა ძალიან დიდი, რომ გვესტუმრეთ და უპასუხეთ ჩვენს კითხვებს. ლელოს გენერალური მდივანი ირაკლი კუპრაძე იყო დღისთვის რომ სტუმარი.